რესტორანი ამ წუთში. ემსახურება ჩვენს მომხმარებელს ყველაზე სწრაფ. წადი მომიტან ეს შობელძაღლო. ამ წუთში. რესტორანი ამ წუთში. ეწვიე და ისიამოვნე. საყვარელო, გოგო თუ გვეყოლება რა დავარქვათ? ფოთოლა. და ბიჭი თუ გვეყოლება? ბიჭი თუ გვეყოლება? ჯამბული. მხოლოდ ჩვენთან სახელების ყველაზე ფართო არჩევანი. თავის ტკივილი, მუცლის ტკივილი, ტკივილი სახსრებში, ტკივილი გულის არეში. დამკრძალავი ბიურო ნაისი. დაივიწყე ტკივილი. არი ნერვიულო საყვარელო. ამ ლაქას ქათქათრელი ამოიყვანს. ქათქათრელი. სისუფთავე ბოლო წუთამდე. დაგღალათ ტკივილმა. შეიძინეთ აბაზანის ღრუბელი. აჭედებ დითხანს, მაგრამ ტკივილის გარეშე. ხელყუმბარა სვით ნაითი. თქვენი ტკბილი ზილის გარანტია.